שלום איץ מבו, הלו סאס טאוי בוגסול, כל הספגו בריבו נחי טל בת שמי, ספוילרי אף גילי אותי איתן רק אף שירה בית, וואה, יש איתי וואר בין אחיה אוי, כוי טרמינטורי עד פה וואו, סאסאוליה, חו, נו, לא גוץ חיידאות, קאי, אגר מידה, הוא בין אחר לא גוץ חיידאות, ארדו סאצ' צטבע, צ'מי ספוילרי, דק עולה פרי איסיה, לא גוץ גיטחרית אבא, כונחות, אוק, סרט אותה לפרי, יבי, ג'ו, אבא, כרמי, הוא רגילי אותי נראה ארס וואו וואו לא דרקיה ביצ'ו לא דרקיה חואר גדאו רע למה זיה ביצ'ו רע הרי יש תאוי סחי אחי דקו וואו דה פליוס גוואקוס ארלי, ძალიან ძველი სკარელია, მინდა გითხრათ, ეს ახალი არ არის, ეს სკარელი იყო. გონი. მე მახსოვს რომ იყო, მოიცა ლუთქრეითი მანახე, ლუთქრეითით მიხვდები. კი, ეს სკარელი იყო ძმაო და გავს ამას. აი ასეთი საფრენი გვაქვს. და ასეთი ჩანთა. ჩანთის გრაფიკებს ვერტვირთ. დანარჩენი სკოპები და მთელი ამბები. აი ერთი კებეზე მაინტერესებს დანარჩენი დეტალურად როგორია? დაველი. ო, არ ვიცი, შეიძლება ეს ბერი ეს კებესაც დავიციოთ. ალბათობი. გრაფიკებს ჩატვირთო უკვე აშკარა. აი, ხოს. თუ ესეთია, ნუ არ ვიცი. და ბოლოს უთხეთია ასეთი. დაუტრიალოთ. там оба цаутриал. რამოდენიმე ათიანი უნდა მქონდეს წესით და უფასოები კიდე. ეს მასალია თუ რა არის? არა მასალია. მეთქი მასალია როგორ გავდა ბიჭო. არა ფლიალია ეს მასალია. ინაიმესას გავდა დაახლოებით ესეთია რა. მე თითქოს ის არისო ბი და დაგიდა. წინა რო იყო იმას გავს ძალიან მაგრად. არ არის. ხო, ამის ოფინგები დიდი ალბათობით მოგვეხოდება აკაუნტზე, წამო მანამდე ჩვენ კიდე ათიანებსაც გაუტრიალებთ. ათიანებსაც წაუტრიალებთ. დანარჩენად ჩერებსაც დაუტრიალებ. ეს რამე დავალე. ვიდეოში ის. იგივით კრისტალი. პოპულარიტი. აუ, პოპულარიტების ბათში მაგარ ხოძე ვარცმებო და უნდა გადავხედო, აი, ვირის ტოპებს უნდა გაჩვენოთ აუცილებლად. აქ რას ხჩუქნი, რაღაცა ჩუქარი დამიხატა. ვირის ტოპებს უნდა გადავხედო და გაჩვენოთ პროსტა ხალხი როგორ მიდგას გვერდში, როგორ მიდგა ხართ გვერდში უფრო სწორად რა. აჰა. ესე. კაი, მანქანას არ დავატრიალებ, უყურეთ რა ხდება ძმებო. შეხედეთ რა ხდება. 218,017 ვიგებთ რა. 23 საათში დამთავრდება, ნუ დაახლოებით ხვალ ამ დროს, ხვალ 12 საათზე თუ პირველ საათზე დაახლოებით. ალბათობა არის იმისა, რომ დაასნაიპებს ეს მოთამაშე და ბოლო მომენტებში დაიწყოს და თქო უნდა მექნება, რომ კიდე და კიდე გამეხმაროთ. აი, ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ კვირაში შეხედეთ. 59-ში 60,000 აქვს. გუდბაის. სოლომონი 36, ნუ აი შეხედეთ. შეხედეთ რამდენი აქვს ხალხს გამოგზავნილი რა.
როგორ მეხმარებიან. ბოლო ადგილზე მე-20 ზე არის, ყველაზე მე-20 4000 ზოზი. ანუ ჯიგრები ხართ ხახლ, უღრმესი მადლობა ყველას, რომ აი ესე გვეხმარებით. იდეაში მინდა რომ ეს დავხურო რა. აი ეს მინდა დავხურო, ზართული იქნება. ნუ პირველ რიგში მინდა რომ აი აქამდე ავიდე, ეს ემოცია დავიწყიო და მეორე რიგში მინდა აი აქამდე ავიდე და ლობი დავითრიო. ეს ლობი დავითრიო და ვეცდები ვენი ძალით, რომ ბოლომდე დავხუროთ, ბოლო ლეველამდე ავწიოთ ბათლი რა. და კიდევ ერთი რაღაცა მაინტერესებს. იცით თუ არა რა არის ეს და თუ არ იცით და გაინტერესებთ, თხოვნა იქნება რომ ესენი არ დახარჯოთ და არ გაუგზავნოთ არავის და გეტყვით რომ ეს არის home battle. თუ გაინტერესებთ მოკლედ home battle-ისთვის არის. თუ გაინტერესებთ მოკლედ დეტალური ინფორმაცია ამასთან დაკავშირებითაც დავდებ ვიდეოს და მიწერეთ კომენტარებში და აი ესენი არ დახარჯოთ. რო უგზავნით პოპულარიტეტებში ძალიან უმნიშვნელო და ამატებს რა, ცოტა პოპულარიც უმატებს და შეინახეთ, თხოვნა იქნება რომ არ დახარჯოთ არ ჩემთან გამოგზავნოთ და არავის არ გაუგზავნოთ, იმიტომ რომ ჩემთანაც მეორე გამოიგზავნა. Ну, მოკლედ, დაველოდოთ ამ სპინის ოპენინგს, დაველოდოთ, ну, მე ჯერ ჩემსაზე ვერ გავაკეთე, მაგრამ იმედი მაქვს რომ წესით ვინმეს ენდომება ოპენინგი და თუ ვინმეს კიდათ აკავა ძია ოქროთითებით. მოკლედ, სულ ეს იყო დღეისათვის, ეს არის ჩვენი ჩელენჯის მე-10 დღე. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, მოგეწონათ თუ არა ახალი გილიუტინი და ახალი კებეზე სკინი. მე რა თქმა უნდა, დიდი სიყვარულით და მადლიერებით გნობთ, დააგემშვიდობებით მომავალ ვიდეოებში.